გელი და კრავი. ერთხელ პატარა ბეკეკას დასცხა და წყალი მოსწყურდა. დინარის პირას მიადგა წყურვილის მოკლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობდა საჭირ ბოროტოდ კრავისა დაძუნძულებდა პირღია მგელი სურველი ავისა. უეცრად სუნი რომ ეცა, რადგანც ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახა: "მებალი იყო, აქ როგორ ასვავ წყალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარ სამართალსაო. ჩაგიდგავს წინა ფეხები, შიგ ყოფ ტუჩს უწმინდურსაო. წყალს მემღურევ აღრად მაგდებ, აღარც კი იბეთ ყურსაო." რა ბრძანება, ბატონო, რას მერჩით? მე საწყალსაო, თქვენ ზევით ახართ, მე ქვევით, როგორ აგიმღვროთ წყალსაო? მაშ მე ვსტყუიო, გაჩუმდი, ნუცა გიგდია ენაო, შარშან წინდელიც კი მახსოვ, შენგან ბრიყული ცხენაო. ერთ-ერთი წლიც არავა, შარშან წინ როგორ ნახეთო? მაშ ძმა ყოფილა ის შენი მიდომ იგიგავს სახეო. არა, არც მომყავს ჩემო ხელმწიფო, ტყუილა, რა დამდებ ბრალსაო? შენი მოგვარე ხომ იყო, გადახდა უნდა ვალსაო. ომწინდა შენი მღავილი, ხმა ჩაიქმიდა ჩქარაო. შენი ჩაკვრეხა რომ ნებავ, იზეზატისიც კბარაო. უთხრა და ზურგზედ მოიდვა ტყეში წაიღო საწყალი. დიდ კაცთან პატარა კაცსა როდის გასვლია მართალი. ბავშვებო, ის ცხვარი არ შემიჭამდა. გთხოვთ გამოიჭროთ ჩვენი არხი.